მოგახსენებთ, რომ მიმდინარე წლის 22 დეკემბერს დილის 8 საათიდან სასამართლო შესაბამისი განჩინების საფუძველზე შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის და ტერიტორიული დანაყოფების თანამშრომლებმა დანაშაულის პრევენციის მიზნით საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ოპერატიულ საგამძლებო ღონისძიებები ჩაატარეს. დაკავებული 10 პირი, აქედან 6 წარსულში ნასამართლებია. დაკავებულების საცხოვრებლის სახლის ჩხეკისას ამბოღებულია შემდეგი სახის ცეცასრული იარაღი და საბრძოლო მასალა: 1 ავტომატი, 6 პისტოლეტი, 7 სანადირო თოფი, 3 შაშხანა, 2 გადაჭრილი სანადირო თოფი, 1 საიგის ტიპის ცეცასრული იარაღი, 2 ხელყუმბარა, 4 კოჭა ტროტილი, 1 ცეცხლამტარი ზონარი და 1095 სხვადასხვა კალიბრის საბრძოლო ვაზნა. ასევე ნარკოტიკული საშუალებები: 7 შეკრა ჰეროინი, 20 გრამამდე გახსნილი სითხე და სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებები. გარდა ამისა, პოლიციის შესახებ საქართველოს კანონის 29 მუხლის საფუძველზე შინაგან საქმეთა სამინისტრო პრევენციის მიზნით დაიწყო საპოლიციო კონტროლის განხორციელება ყველა რეგიონში, მათ შორის თბილისში. კონტროლი რიგ შემთხვევაში გულისხმობს ზედაპირული შემოწმების განხორციელებას. ნარკოტიკების უკანონო შეძენის შენახვის ბრალდებით ამ ეტაპზე დაკავებულია 6 პირი. ასევე დაკავებულია 2 ძებნილი. ამოღებულია სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებები. ნებაყოფლობით ჩაბარებულია ცესასროლი იარაღები. 12 ხელყუმბარა, 12 კაფსულ დეტონატორი, 1124 ცალი ვაზნა. გამოვლინდა ადმინისტრაციულ სამართა დარღვევის 17 ფაქტი, მათ შორის ცივი იარაღის დაწერების ფაქტი. კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ საპოლიციო კონტროლი ემსახურება საზოგადოების უსაფრთხოებისა და მარწესრიგის დაცვას.